მოგესალმებით, ეს არის გადაცემა შეხვდი ფსიქოლოგს და დღესაც რა თქმა უნდა შევხვდებით ფსიქოლოგს, ვისაუბრებთ თქვენთვის საინტერესო მნიშვნელოვან ფსიქოლოგიურ თემებზე. დღევანდელ გადაცემაში შევეხებით პოსტტრავმულ სტრესულ აშლილობას, იგივე PTSD-ს, ეს არის მდგომარეობა, როცა ადამიანს ექსტრემალურად სტრესული მოვლენის გადატანა მოუწია. სტრესული აშლილობა საქართველოს მოსახლეობისთვის განსაკუთრებით ნაცნობია, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გამოვიარეთ უახლოეს წარსულში ომები, დევნილობა, ასევე რაც ნიშნავს მუდმივ პროტესტში უსამართლობის განცდით ცხოვრება, ესეც ნაცნობია ჩვენთვის. ერთი სიტყვით, PTSD-ზე უფრო ვრცლად ისაუბრებს ელენე ჯაფარიძე ჩვენთან, ფსიქოთერაპევტი და მადლობა ელენე, რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად. მოდი განმარტებით დავიწყოთ, ხო? ყოველთვის პირველი კითხვა მაქვს ხოლმე განმარტებასთან დაკავშირებით ტერმინის, რომ ყველამ ასე ვთქვათ ერთი რამ ვიგულისხმოთ. პოსტტრაუმული სტრესული აშლილობა PTSD. გამარჯობა, დიდი მადლობა და მიხარია რომ ვარ თქვენი სტუმარი და ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ განმარტებით დავიწყოთ იმისთვის რომ მივხვდეთ გვჭირს თუ არ გვჭირს და გვჭირდება თუ არა საერთოდ ამ მიმართულებით დახმარება, ხო? ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი გადაიტანს გარკვეულ სტრესულ მოვლენაში მონაწილეობას, ტრაუმულ მოვლენას და შემდეგ თავის ტვინი ვერ ხვდება, რომ ეს დამთავრდა. ანუ ეს მარტივად რო ვთქვათ, თავის ტვინს აქვს პერმანენტულად ჩართული ერთგვარი განგაშის ფუნქცია და ადამიანი სულ გამუდმებით ბრუნდება იმ მდგომარეობაში, რომელიც უკვე დასრულდა. ანუ იმის მიუხედავად არის თუ არა ის უსაფრთხო გარემოში, იმის და მიუხედავად რომ შეიძლება საკმაოდ დიდი დრო იყოს გასული მოვლენიდან, მას აქვს საფრთხის განცდა. და რაში გამოიხატება ახლა ეს? ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველაზე ხშირი, რაც გვაქვს ხოლმე პოსტტრაუმული სტრესული აშლილობის დროს, ეს არის ანუ ჩვენ ეს სურათ ხატები მოდის იმ მოვლენის, რომელიც იყო ადამიანისთვის ძალიან მძიმე და რთული გადასატანი. ეს არის იმ კონკრეტული ადგილებისთვის თავის არიდება, ანუ ძალიან ხშირად პოსტტრაუმული სტრესული აშლილობის დროს იცვლება ადამიანის გეოგრაფიული გადაადგილების ეს კოორდინაცია, ხო, რომ მე თუ მაგალითად ავტოსაგზაო შემთხვევა მომივიდა რაღაცა კონკრეტულ ქუჩაზე, არა მარტო იმ ქუჩას, არამედ ყველა იმ გარემოს, რომელიც ამ ქუჩასთან რაიმე კავშირშია, ვარიდებ თავს. ან ადამიანები, რომლებიც მაშინ იყვნენ, არ არის აუცილებლად რომ ეს ადამიანები ყოფილიყვნენ ამ მოვლენის გამომწვევები ან აგრესორები, მაგრამ ადამიანებიც კი, რომლებიც ჩემთან ერთად იყვნენ, როცა რაღაცა ძალიან მძიმე შემეთქვა, შესაძლოა მე მათთან გავწყვეტო ურთიერთობა. ანუ პრაქტიკულად ყველა სფეროს ადამიანის ცხოვრების აქ და ახლა ახდენს ამ ყველაფერზე გავლენას, არა? აბსოლუტურად. მაგრამ ნახე, როდესაც ხდება რაღაცა ტრაუმული მოვლენა და რატომ აღიქმება სხვადასხვა მოვლენა, ვიღაცებისთვის ტრაუმა და ვიღაცებისთვის არა ტრაუმა. ხო, ვიღაცები თქვათ არიან ძალიან მძიმედ გარკვეული მოვლენა, ანუ არ ვსაუბრობ რაღაცა ისეთ მოვლენებზე, რომელიც ყველასთვის ძალიან მძიმეა, მაგრამ თუმცა მაინც ანუ სუბიექტურ ნაწილზე ამახვილებთ, ხო, ყურადღებას. აი, მაგალითად რაღაცა მოხდა, რის მიმართაც თუ მე მაქვს განცდა, რომ მე ბევრად უფრო სუსტი ვარ და ეს ვერ გადავიტანე, მერია იმ მომენტში ძალიან ძლიერი განცდა გამიჩნდა მოწყვლადობის და შემდგომ მე კონცეფციაში გაჩნდა აზრი, რომ მე ვარ მსხვერპლი ამ ამბის, ხო, ეს აუცილებლად ტოვებს ტრაუმას. და შემდგომ არის სამუშაო ზუსტად აი ამ მე კონცეფციაზე, რომ იმის და მიუხედავად რომ მე გადავრჩი, მე ვერ ხვდები რომ გადავრჩი, იმიტომ რომ მე იქ ვარ, მსხვერპლი ვარ, ხო? აბსოლუტურად ყველა ესეთი მოვლენა, რომლისთვისაც შეიძლება ადამიანი არ იყოს მზად და მასზე ძალიან ძლიერ გავლენას ახდენს, მის ყველა სფეროზე ახდენს გავლენას. მაგრამ პირველ ეტაპზე ეს არის ბუნებრივი რეაქცია ფსიქიკის. ანუ ავტოსაგზაო შემთხვევა რომ მომივა, მინიმუმ ერთი თვის განმავლობაში რომ მე მქონდეს თქვათ იგივე ქუჩაზე გადასვლის შიში ან შფოთვა ან გაძლიერებული რაღაცა დაძაბულობა ამასთან დაკავშირებით, ხშირად მახსენდებოდეს, ჩაძინების პრობლემა მქონდეს, მადა დავკარგო და ასე შემდეგ, ან სიზმრებში ამოდიოდეს, ხო? ამას ყველაფერს რა თქმა უნდა აქვს ძალიან ბუნებრივი ახსნა, იმიტომ რომ თავის ტვინს ჭირდება დრო, რომ ის ისევ გადაეწყოს გარკვეულ
ესეთ შვიდ მდგომარეობაზე და ჩააქროს ეს განგაში. მაგრამ თუ ეს გრძელდება ერთ თვეზე მეტხანს და გვაქვს მინიმუმ 4 ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომელიც უნდა იყოს ერთდროულად. პირველი ეს არის განმეორებადი სიზმარი ან ფლეშბექი, რომელიც პერმანენტულად ერთი და იგივეს ვხედავთ მოვლენასთან დაკავშირებით. მეორე ეს არის მაგალითად სირთულე მინიმუმ 2 სხვადასხვა ემოციის მართვის, თქვათ ან აფეთქებები ბრაზის, ან მაგალითად ძალიან ძლიერი სევდის. მესამე ეს არის ფიქრები განმეორებადი, როგორც სამყაროზე, ისე საკუთარ თავზე, რომელიც პერმანენტულად სულ თან დამყვება. ანუ ფაქტობრივად სულ ამ ფიქრებში ვარ და მეოთხე რაც მანამდე აღნიშნე, რომ მე ვიზოლირდები რაღაცნაირად. ანუ მე შეიძლება ვიზოლირდებოდე გარემოს თვალსაზრისით, რომ იმ ადგილას არ მივდიოდე, სადაც რაღაც მოვლენა მოხდა. ან შეიძლება ვიზოლირდები მაგალითად ჩემი მეგობრებისგან. ან ის საქმე, რომელიც მიყვარდა, იმას ისე აღარ ვარ ჩართული. თუ დავაკონკრეტოთ, ხო? ანუ აი ამ ტრავმული მოვლენიდან ერთი თვის თავზე თუ ამ 4 ნახე ფსიქიკური დაავადებების სტატისტიკურ სახელმძღვანელოში. მაგრამ ერთი მაინც თუ გვაქვს იგივე ძილის დარღვევა და განმეორებადი სიზმრები მაგალითად უკვე საკმარისია იმაზე საუბარი რომ ფსიქიკამ რაღაცა თავისით ვერ მოიმელა და მე არ ვემხრობი ხოლმე იმას რომ ჩვენ ნაადრევად დავიწყოთ ჩარევა ანუ სანამ ეს ერთი თვე არ ვემხრობი რომ ერთი თვე რო გადის და თვე ნახევარი რო გადის მარტო იმიტომ რომ ერთი რაღაცა შემაწუხებელი სიმპტომი გვაქვს არ დავიწყოთ ჩარევა მე მგონია რომ თუ რაც ადამიანს აწუხებს და თუ ხვდებით რომ რაღაცა აღემატება ჩემს ძალებს აუცილებლად უნდა ვითხოვო პროფესიული დახმარება იმიტომ რომ ზოგჯერ აი ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე რასაც ვაკვირდები ხოლმე ადამიანს ძალიან კაფიოდ აქვს ერთი კონკრეტული სიმპტომი გამოხატული, იმიტომ ამას აცნობიერებს. მაგრამ შემდგომ უკვე თერაპიაში, როდესაც ხდება დიაგნოსტირება და როცა სხვა რაღაცებიც არის, რომელიც ძალიან შეცვლილია. უბრალოდ ერთი ძალიან აწუხებს. დიახ, ზუსტად. ერთი ძალიან აწუხებს, მაგრამ სხვა რაღაცებიც არის. ელენე ძალიან ხშირად დღეს აი თუნდაც TikTok-ი თუ Instagram-ი რო სკროლოთ, იქაც კი ინფლუენსერები იქნებიან კოუჩები თუ ფსიქოთერაპევტები, ხშირად საუბრობენ ტრავმის გადამუშავებაზე, ხო? რომ უნდა გადავამუშაოთ. მოდით აგვიხსენით პროფესიული ენით, რას ნიშნავს ეს გადამუშავება და კონკრეტულად პოსტტრაუმულ სტრესულ აშლილობასთან მიმართებაში, გადამუშავებაში რა იგულისხმება? ფსიქოლოგიური სკოლა და ფსიქოთერაპიული მიდგომა სხვადასხვა მიდგომით და ხერხით ახერხებს ამას ყველაფერს, მაგრამ მე ესე ავხსნი, მეტაფორულად ავხსნი და ძალიან ხშირად უფრო გასაგებია ხოლმე ხა. აი თქვენ რა წარმოიდგინოთ ერთი დიდი ესეთი გრძელი დერეფანი, სადაც არის ბევრი კარებები ჩამწკრივებული და წარმოიდგინოთ და თითოეული კარების მიღმა არის ჩვენი მეხსიერებები, ის ამბები, რაც ჩვენ გადაგხვდათ თავს. და აი ამ დერეფანში რა სეირნობ ჩვენ დღის განმავლობაში რასაც თავთან მიმართებაში ხო რაღაცებს რო ვიხსენებთ საკუთარი თავის შესახებ ესე ვაღებთ ამ კარს შევიხედავთ შევდივართ იმ ოთახში ვათვალიერებთ იმ მოგონებას შემდგომ გამოვდივართ და ამ კარს მოვხურავთ გადამუშავებელი ტრავმა არის მდგომარეობა როდესაც მე არ შემიძლია ოთახიდან გამოსვლა არ შემიძლია ანუ ვახერხებ იმას, რომ გავექცე და დავდივარ ყველა ოთახში, გარდა იმ ოთახის, იმიტომ რომ ვიცი, რომ საკმარისია მე ჩამოვწიო ამ კარის სახელური და შევიხედო. ეს ოთახი მე შემიწევს, ამ კარს ჩაკეტავს და მე იქიდან შეიძლება ვერ განცდა ახლა. რას ნიშნავს ტრავმის გადამუშავება? ანუ ნებისმიერი სწორად წარმართული ფსიქოთერაპიული მიდგომით, რომელიც გულისხმობს პირველ რიგში და ხშირად სხვათა შორის
პროფესიონალებსაც, განსაკუთრებით ახალგაზრდა პროფესიონალებს ძალიან უნდათ ხოლმე, რომ რაც შეიძლება სწრაფად დაეხმარონ ადამიანს, რომ განთავისუფლდეს ამ სიმპტომატიკისგან და თვითონაც ამით დაუდასტურდეთ, რომ სწორად მუშაობს და კარგია და კარგად მიყავს პროცესი. მაგრამ ტრაუმის გადამუშავებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის მოთმინება. და მოთმინებაში იგულისხმება ის, რომ სანამ კლიენტთან მე არ ავაშენებ უსაფრთხო ურთიერთობას ჩემსა და მას შორის. სანამ კლიენტთან მე არ გამოვიძიებ რა ჯებირები აქვს ცხოვრებაში, ანუ რა სოციალური სტრუქტურები, რომელსაც ის ეყრდნობა, რამდენად უსაფრთხო გარემოშია. სანამ მე არ წამოვწევ მის შინაგან ფენომენოლოგიას, სადაც მას შეუძლია თავის თავს დაეყოს, ანუ როგორიც არის დამიწების, კი ბატონო, ზუსტად ასწავლიან გავახსენებ მაგალითად სანამ დავაახლოვებთ ხელთან ხო იდენტიფიცირებას არ დაიწყებს რას გრძნობს იმიტომ ძალიან ხშირად ადამიანი რაღაცას გრძნობს და არც კი იცის ის იმდენად კომპლექსურია რომ როგორ გააცალკეოს ერთმანეთისგან ხო მანამდე ტრაუმას ჩვენ საერთოდ არ ვახერხებთ აი როდესაც აშენდება უკვე საკმაოდ ისეთი ბაზისი უსაფრთხოებისა როცა ადამიანს შეუძლია რომ ჩემთან ერთად იმ ოთახში შევიდეს. და რას ვიწყებთ? ჩვენ ვიწყებთ იმ ოთახის პირველ რიგში აღწერას. რა იყო? ამან რასაც ჩვენ ვხედავთ აი იმ ტრაუმულ გამოცდილებაში, როცა შევდივართ, სად ეთკინა, როგორ ეთკინა და რა არის სხვაობა. სხვაობა არის ის, რომ პირველად ცხოვრებაში ეს ადამიანი ეხება ტრაუმას, მაშინ როცა ის აღარ არის მარტო. მას აქვს სრული გარანტია, რომ არსებობს მეორე, რომელიც ის კარი რომც ჩაიკეტოს, იქიდან გამოიყვანს. ანუ ეს გარანტია ძალიან ძლიერი ნდობა. მესამე, მას აქვს იმისი გარანტია, რომ რაღაცა გარკვეული უსიამოვნებები, რომელიც რა თქმა უნდა ამ პროცესს ახასიათებს და შეიძლება ხო 50 წუთიან თერაპიაში ჩვენ მხოლოდ რაღაც ძალიან პატარა ეპიზოდს შევეხოთ, ხო? მან იცის, რომ ერთ კვირაში ის დაბრუნდება. მან უნდა იცოდეს ისიც, რომ თუ დასჭირდა კვირაზე უფრო ადრე შეხვდები და ეს გარანტია აქვს. და გარდა ამისა, ის ბევრად უფრო მყარად დგას თავის თავთან, იმიტომ რომ ამათ ადამიანს როცა ამიწევთ და სხვადასხვა mindfulness-ის ტექნიკა იქნება ეს თუ grounding-ის ტექნიკა იქნება ის ბრუნდება და იცის როგორ გააჩეროს ნეგატიური ფიქრები იცის როგორ შეიგრძნოს თავისი თავი და ტვინი ამ დროს იღებს სიგნალს რომ ის ამბავი დამთავრებულია მორჩა და მართლაც შენ ეხა უსაფრთხოდ რომელსაც გავაღებ და მე დავკეტლავ ხო აი იმის განცდა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მადლობა ამ მეტაფორისთვის იმიტომ რომ კარგად აიხსნებოდა ჩვენ მესიჯი გვაქვს ჩვენი მაყურებლისგან, მსმენელისგან, თუმცა მანამდე ძალიან მოკლეხნიანი რეკლამა და ოჯახის, ურთიერთობების და საზოგადოების მთავარი გამოწვევები. ფსიქოლოგია და მისი როლი ჩვენს ყოველდღიურობაში. შეხვედრა ფსიქოლოგთან ქალების რადიოს ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. ქალების რადიო ურბანიკისგან FM 93.1 რეკლამა ქალების რადიოზე რუჯის საშუალებების ბრენდი Z-Soul-ს პროდუქტები შექმნილია სწრაფი სილამაზის კონცეფციის მიხედვით უსაფრთხო ოქროსფერი და თანაბარი რუჯისთვის დამზადებულია იტალიაში. Z-Soul ოფიციალურად წარმოდგენილია ავერსის სააფთიაქო ქსელში. ინოფისი უზნაძეზე, ახალი პრემიუმ კლასის ბიზნეს ცენტრი ურბანიკისგან. გთავაზობთ საოფისე ფართებს, იჯარით 20-დან 35,000 კვადრატულ მეტრამდე, 650 საპარკინგე ადგილს, სრულ საოფისე ინფრასტრუქტურას, საკონფერენციო, მოსასვენებელ სივრცეებს, ფიტნეს და კვების ობიექტებს. მართე შენი ბიზნესი ინოფისიდან.
მისამართი: უზნაძის 70. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით: 291 88 88. მოიგე დაუვიწყარი კრუიზი, MacBook-ი და iPhone-ი. გრანდიოზული გათამაშება Ariel-ის, Head & Shoulders-ის, Pantene-ის და Oral-B-ის ბრენდებზე Nikora სუპერმარკეტში. შეიძინე 20 ლარის პროდუქცია 1 აპრილიდან 15 მაისის ჩათვლით. მიიღე გათამაშების ერთი ბილეთი და გახდი იღბლიანი მომხმარებელი. გათამაშება ჩატარდება 23 მაისს 17 საათზე. თუ ნამდვილი იტალიური სამზარეულოს და ევროპული ღვინოების სიამოვნო გარემო, ღია ტერასა. უგემრიელესი იტალიური სამზარეულო და მსოფლიოს გამორჩეული ექსკლუზიური ღვინოები. მერაბ კოსტავას 43. გელოდებათ. Vi aspetta Fabio. რეკლამა ქალების რადიოზე 2 31 88 88. ქალების რადიოს წარმოგიდგენთ ურბანიკი FM 93 და 1. ოჯახის, ურთიერთობების და საზოგადოების მთავარი გამოწვევები. ფსიქოლოგია და მისი როლი ჩვენს ყოველდღიურ ქალების რადიოს ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. დავბრუნდით ეთერში, ვსაუბრობთ ტრავმაზე, ტრავმულ გამოცდილებაზე, მისი გადამუშავების გზებზე. ჩვენი სტუმარია ფსიქოთერაპევტი ელენე ჯაფარიძე. უფრო ზუსტად კი პოსტტრავმულ სტრესულ აშლილობაზე, PTSD-ით წოდებულ მდგომარეობაზე ვსაუბრობთ. მე აქვე ჩვენს მაყურებლებს შევახსენებ, რომ თქვენ შეგიძლიათ გადაცემის მსვლელობისას მოგწეროთ თქვენთვის საინტერესო კითხვა, თან დაკავშირებითაც ჩვენი სტუმრები ყოველთვის ამომწურავ პასუხებს იძლევიან და ერთ-ერთი ასეთი კითხვა ელენე არის, შეიძლება რომ გქონდეს მსგავსი სიმპტომებიო, პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ სიმპტომატიკაზე, მაგრამ ვერ ვაცნობიერებდე კონკრეტულად რომელმა შემთხვევამ გამოიწვიაო. ანუ იმ ოთახის შიგნით რა არის თითქოს, აი ეს არ ვიცი. რა თქმა უნდა. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ესე, რომ ადამიანი რაღაცას განიცდის, რაღაცა მოვლენა მის თავს მოხდება, შემდგომ უკვე ფსიქიკა იწყებს დამცველობით მექანიზმი, თითქოს განდევნა მთლიანად მთელი ეს მოვლენა და შინაარსი, მაგრამ სხეული რეაგირებს. და არც სხეული როგორ რეაგირებს, თქო რეაგირებს ან პანიკის შეტევით, ან შფოთვის მომატებით, ან უძილობით, ან კვებაში გარკვეული ცვლილებით. აი ხშირია PTSD-ს ახასიათებს, რომ ან არის ხოლმე მოჭარბებული ჭამა, ან პირიქით ძალიან საერთოდ უმადობა. კონტროლი, ხო, და ასევე გაკონტროლება, ხო, იმისა თუ რას ვიღებ საკვებად. ეგ ნაკლებად ვერ კონტროლი. ანუ ვერც იმას ვაკონტროლებ, რომ ვჭამ და ვერც იმას უბრალოდ ვერ ვყლაპავ და ძალიან რთული რაღაცაა ხოლმე ორივე შემთხვევაში, ორივე პოლუსში და თუ ჩვენ ვგრძნობთ, რომ მე რაღაცა სიმპტომატიკა მაქვს, რომელიც წესით და რიგით არ უნდა მქონდეს, იმიტომ რომ დღეს მაგალითად არაფერი ისეთი არ შემთხვევია, ხო? ეს ნიშნავს, რომ ამას აქვს კავშირი ადრეულ რაღაც მოვლენასთან, გარკვეულ მოუნელებელ ამბავთან ჩემ თავის შესახებ. იმიტომ რომ ყოველ შედეგს. ანუ ვინ ვარ მე? ტრავმის მერე იქმნება ახალი მე იდენტობა. ანუ ვინ ვარ მე? გადარჩენილი ვარ თუ მსხვერპლი ვარ. მე როდესაც მსხვერპლი ვარ, ძალიან ცუდად ვარ. მაგრამ ასევე როცა გადარჩენილი ვარ, მაშინაც ცუდად ვარ ხოლმე, თუ არ მოვინელე ეს ამბავი, იმიტომ რომ აი PTSD-ში ერთ-ერთი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის გადარჩენილის დანაშაულის განცდა, რომელიც სხვათა შორის სადღაც 40-იანების ბოლოს, აი როდესაც მეორე მსოფლიო ომი დასრულდა, მაშინ იყო საკონცენტრაციო ბანაკის სინდრომით საშინელებები
უბრუნდა სამუშაოს, მისი პაციენტები იტანჯებოდნენ ზუსტად იგივე დანაშაულის განცდით, როგორც იტანჯებოდა თვითონ, რომ ის გადაურჩა საკონცენტრაციო ბანაკს, ის გადაურჩა ომს. და შემდგომ უკვე უფრო სიღრმისეული ჩაძიებებით მოდიოდა სხვა სიმპტომატიკა. 80-იან წლებამდე საერთოდ პოსტტრაუმული სტრესული აშლილობა, როგორც ტერმინი და როგორც მნიშვნელობა არ არსებობს, მაგრამ მე-17 საუკუნეში არის უკვე აღწერილი ბრიტანელ იმასთან ისტორიკოსთან, სემიუელ პეპისთან, რომელიც თავის თავზე ლაპარაკობს, რომ ლონდონში იყო ძალიან ძლიერი კანტარი, რომელმაც გაანადგურა ფაქტობრივად მთელი ქალაქი და თვითონ გადარჩა. და ის აი ამ ჩანაწერებს ისტორიულ აღწერას იწყებს სულ იმითი, რომ მე ვერ ხვდები ამდენი ხანი გავიდა, სადღაც 9 წელია გასული, მე მგონი ხანძრიდან ზუსტად არ მახსოვს და მე მაინც მესისმრება ხანძარი. PTSD აბა რა არის? სხვერპლი ვარ თუ ასე ვთქვათ გადარჩენილი და გამოვლილი, აი ეს ტრავმა გამოვლილი, მაინც შეიძლება რომ მე მჭირდებოდეს დახმარება და აუცილებლად შეიძლება მჭირდებოდეს. შეიძლება მე თვითონ მოვახერ ხო დახმარება? და ისტორიად ამაზე მინდა ჩვენ დღევანდელი გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბროთ. ჩვენ თვითონ რა შეგვიძლია, შეგვიძლია რომ დავეხმაროთ ასე ვთქვათ საკუთარ თავს. ახლა იცი რა არის რა ტრავმას, აი ამ ტრავმის შემდგომ მდგომარეობას, რომელიც ერთი არის პოსტტრაუმული სტრესული აშლილობა, მეორე გაძლიერება, post-traumatic growth ქვია, ხო? როდესაც მე თვითონ აი ამ გამოცდილებას ვაქცევ ჩემი პიროვნული ზრდის წინაპირობად, ასე ვთქვათ, ხო? ხო, შესაძლებლობად. ესეთ დროს ხშირად არის ხოლმე, როდესაც ადამიანები მაგალითად იწყებენ სხვის დახმარებას, როდესაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ რაღაც, აი, ვთქვათ, სიმსივნურ დაავადებებს რო შეხედო, ადამიანები, რომლებიც გადარჩებიან და გაივლიან მკურნალობას და დაამარცხებენ სიმსივნეს, ძალიან ხშირად ხდებიან ელჩები, სხვა კი, ასევე თქვათ ძალადობა გამოვლილი ქალები, თორსა ამას გამოივლიან, შემდგომ ხდებიან მხარდამჭერები, სხვა აბსოლუტურად, ხო, მაგრამ აი ქალებზე მინდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ პატრიარქალურ სამყაროში ბევრად უფრო მოწყვლადი არის ქალი პოსტტრაუმული სტრესული აშლილობისკენ და არა იმიტომ, რომ ქალის ფსიქიკაა მოწყვლადი, რასაც აბრალებენ ხოლმე, არამედ იმიტომ, რომ გარემოა დაუნდობელი ქალის მიმართ და ის რესურსი, თუნდაც მხარდამჭერი, რომელიც ნებისმიერ ადამიანს ჭირდება, რომ ტრავმის შემდგომ გამკლავება ძალიან ხშირად ქალები ამ რესურსების მიღმარჩებიან. ამიტომაც სტატისტიკაში ჩვენ გვაქვს ხოლმე საკმაოდ დიდი აცდენა, ანუ სხვაობა, რომ რაოდენობის თვალსაზრისით. და მეორე ასევე არის რეპორტინგის მომენტიც, რომ იგივე პატრიარქატი ამ პოსტტრაუმულ სტრესულ აშლილობას კაცის სისუსტედ თუ აკვალიფიცირებს, რომ არ შეიძლება რომ კაცი თავს ასე გრძნობდეს, არ შეიძლება რომ კაცი, არ ვიცი მე, დარდობდეს, ცუდად იყოს, კოშმარები ეს წარმოაჩინოს თავი, საერთოდ ხო, ხშირად არ ჩანან და პრობლემა დათვლის თვალსაზრისით, როცა ჩვენ მით უფრო გავრცელებაზე ვსაუბრობთ, სქესობრივი თვალსაზრისით ეს ხშირად იჩენს თავს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალებმა იცოდნენ, ანუ ქალის ლაბილურ ფსიქიკას რო ბრალდება რაღაცებს, არის თავიდან ბოლომდე პატრიარქატის ტერმინი. კი ბატონო, ქალებს აქვთ ხშირად და ჩემი დაკვირვებით ბევრად უფრო მორგებადი და ადაპტური ფსიქიკა ვიდრე მამაკაცებს. ქალი არ ხოლმე ერთადერთი მზრუნველი ბავშვზე, ქალი არ ხოლმე ერთადერთი ვისაც უწევს ამ სტრესის და პოსტტრაუმული სტრესული მდგომარეობის დროსაც კი ელემენტარულ რაღაცებზე და სხვაზე ზრუნვა. კი, ასია ნამდვილად. ელენე, რომ დავუბრუნდეთ ისევ მკურნალობას, თერაპიას და უპირველეს ყოვლისა იმ მსმენელებისთვის, რომლებსაც ვთქვათ არა აქვთ საშუალება ფსიქოთერაპევტთან მისვლის, რა შეგვიძლია რომ ვურჩიოთ მათ? პირველ რიგში ეს არის სხეული.
სხეული ინახავს body keeps the score რაც არის, ხო? რომ სხეული ინახავს სწორედ ამ ტრაუმას და იქნებ მოდით აი ამაში უფრო სიღრმისეულად ეს ძალიან კარგი წიგნი ახსენა შენ, მაგითი დაიწყო გარღვევა საერთოდ პირველი ამერიკულ ფსიქიატრიაში, ხო? რომ ჩვენ შეიძლება ხშირად მოდიან ხოლმე კლიენტები და მე რომ მე ყველაფერი ვიცი ჩემი თავის შესახებ, მე ყველაფერი მაქვს გაცნობიერებული, ვიცი მისის შედეგობრივი კავშირები და მაინც ცუდად ვარ. იმიტომ რომ მე შეიძლება კოგნიტურად ყველაფერს ხდებოდე, მაგრამ შეგრძნებათა სისტემაში, სენსორულ სისტემაში ეს იყოს ბლოკება. ცოცხლება გვეხმარება ყოველთვის ყველაფერში. აი როგორ ტრაუმაზე. არც ნებისმიერ არ უნდა გავაკეთოთ რაღაცა იმაზე მეტი, ვიდრე შეგვიძლია, მაგრამ თუ გვაქვს საკმაოდ ესეთი არასპორტული ცხოვრების წესი, ნელ-ნელა უნდა დავიწყოთ ჩვენი სხეულის, ასე ვთქვათ, ფიზიკური ვარჯიშით გაცოცხლება. მეორე, თუ შემიძლია რაღაცაზე ვთქვა არა, ვთქვა არა. ანუ საკუთარი თავის წინააღმდეგ არ წავიდე. არ ვაიძულო ჩემი თავი. და მესამე, ვაღიარო. სიმპტომი ძლიერდება მაშინ, როცა ჩვენ მას ვდევნით და ში მაგალითად გარკვეულ სისუსტესთან, რომ ან სირცხვილის განცდასთან ისე რასახსენე, ხო? კი ბატონო, ან მეიდენტობასთან, რომ მე თუ ამ სიმპტომს ვაღიარებ, მე გამოვდივარ, არ ვიცი, რაღაცნაირი, არა მისაღები, არა კარგი, არა. ყველანი ვართ ადამიანები და ჩვენი ემოციური პალიტრა არის ძალიან მრავალმხრივი. ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცას განვიცდით, ძალიან ბევრ რაღაცას გვგრძნობთ. უბრალოდ გარემო გვაძლევს ზოგჯერ უფლებას, რომ დაგვიდასტუროს რაღაცა შეგრძნებების ლეგიტიმურობა და მეორე მხარეს რაღაცა მე თუ თავს გრძნობ, არ ვიცი, მე მაქვს ფლეშბექები, ვაღიარო რომ მე მაქვს ფლეშბექები, ვაღიარო რომ მე მიჭირს იმ ადგილის დანახვა, რომელშიც გადამხდა რაღაცა, ან იმ ადამიანებთან კონტაქტი. არ ვიზოლირდე, ვილაპარაკო ამაზე და გამოვიყენო არსებული რესურსი, მხარდამჭერი, რაც მაქვს. და კიდევ ერთი ხომ არ შეიძლება ჩავთვალოთ, იგივე თუნდაც ეს წიგნი, რომელიც ვახსენეთ, იქ იყო საუბარი, რომ წერაც კი ამ ტრაუმულ გამოცდილებაზე ერთგვარი გადმოტანა ფურცელზე, ესეც მნიშვნელოვანი შეიძლება. თუ მეწერინება და მაქვს სურვილი, რომ გავაზიარო, ანუ გადმოვიტანო ეს რაღაცა ვერბალური, კი არა და ნარატივის შევქმნა. კი, თუმცა მე მქონია ეგეთი შემთხვევები, რომ მოსულან რომ მე ამაზე დავწერე, მე რა წავიკითხე და კიდევ ორასად გავხდი. ამიტომ თუ არ ვარ დარწმუნებული, ჯობია რომ მაინც პროფესიონალს მივმართო. თუ პროფესიონალი არ მყავს, ჯობია რომ ისეთ ადამიანს, ვისაც ვენდობი და ვისაც შეუძლია ჩემი ემოციების დატევა და ჩემთან ერთად ყოფნა, იმასთან გავაზიარო. გაზიარება ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანი არის სოციალური არსება. ადამიანი ვერ გადარჩება მარტო. ადამიანს იმისთვის აქვს მეტყველება, რომ გააზიაროს თავისი მოთხოვნები, თავისი საჭიროებები და იყოს დანახული. თუ ადამიანი არ არის დანახული, აი ნახე, აი მალამოსავით ედება ხოლმე ტრაუმა, აი ჭრილობას, რომელიც ტრაუმის შემდეგ რჩება. უბრალოდ აი ის მომენტი, როდესაც შენ გრძნობ, რომ შენი ჭრილობა არის დანახული, გაგებული და არავინ არ არაუშავს ქორწილამდე გაგების. არა. შეიძლება შენ არ იცოდე რა უთხრა ადამიანს, რომელიც გარკვეული მოვლენის შემდგომ იტანჯება. ჯობია არაფერი არ უთხრა, მაგრამ მოусმინო, ხო? ანუ სივრცე მისცე, სადაც ის თავისას დატევს და იქნება დატეული. რამდენიმე კითხვაა შემოსული, მათ შორის რა მოიაზრება მძიმე ტრაუმებში, მაგალითი რომ დავასახელოთ, ну PTSD-სთან მიმართებაში გარკვეულ რაღაცა ჩამონათვალით პრაქტიკამ უკვე აჩვენა, ხო? და რომ გითხრათ რა არის, და თქვა სექსუალური ძალადობის მსხვერპლობა და ომი, ძალადობა, სექსუალური ძალადობა, ფიზიკური ძალადობა, განმეორებადი, რაც მთავარია, რაც კომპლექსურ PTSD-ს ქმნის, როდესაც შენ ხშირად ერთსა და იგივე მოვლენის გამო ხარ მსხვერპლის მდგომარეობაში და ეს შენზე ძალიან მძიმედ აისახება, ბუნებრივი კატასტროფები, ანუ იცი რა არის? მე არ მიყვარს საერთოდ კლასიფიკაციები და გეტყვი რატო? იმიტომ რომ ფსიქოთერაპია და ზოგადად ადამიანი ბევრად უფრო მრავალმხრივია, ვიდრე რაღაცა კლასიფიკაციაში შეიძლება მოვახვედრო. ჩემზე აისახება
იმდენად ნეგატიურად, რომ მე ჩემით ვერ ვახერხებ, რომ ამას გავუმკლავდე და ამის გამო ჩემი ყოველდღიური ცხოვრება იცვლება. და ყოველდღიურ ცხოვრებაში მე აღარ ვარ ისეთი ლაღი, ისეთი ინტერესიანი, მე მიჭირს ემოციების კონტროლი, ხშირად მომდის ბრაზი, საკუთარი თავის მიმართ მაქვს ძალიან შეცვლილი თვითშეფასება, სამყარო მიმაჩნია უსამართლოდ. რაც არ უნდა იყოს. ეს იმას ნიშნავს, რომ მე რაღაცას ვერ მოვერია და მე მაქვს უფლება რომ რაღაცას ვერ მოვერიო, იმიტომ რომ მე ადამიანი ვარ, ყველას გვაქვს უფლება. და ამის აღიარება საწყისივე ეტაპზე გვიზრდის შანსს, რომ უფრო სწრაფად მოვერიო, ერთი. და მეორე, გვიზოგავს რესურსსაც, ფინანსურსაც, ენერგიულსაც, ემოციურსაც, რომ უბრალოდ საკუთარი თავი დავინდო და საკუთარი თავის მიმართ გავხდე შემწყნარებელი, რომ ხო, მე შეიძლება, შეიძლება რაღაცა ვიღაცისთვის ძალიან ჩვეულებრივმა რაღაცამ ჩემზე დატოვა აი ესეთი ასახვა. კი, ნამდვილად ასეა. რემარკის ფრაზა მახსენდება, რომელიღაცა მის რომანში აქვს, რომ არავინ არ გთხოვს, რომ ვიყოთ სრულყოფილი, ხო? სრულყოფილების ადგილი მუზეუმშია და ჩვენი მთელი მინუსებით და მთელი რაღაცა გარკვეული გამოცდილებებით ვიყოთ ადამიანები. რეკლამაა, რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ბრუნდებით და უკვე შევაჯამებთ ჩვენ დღევანდელ საუბარს. ოჯახის, ურთიერთობების და საზოგადოების მთავარი გამოწვევები. ფსიქოლოგია და მისი როლი ჩვენს ყოველდღიურობაში. შეხვედრა ფსიქოლოგთან ქალების რადიოს ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. ქალების რადიო ურბანიკისგან. FM 93 და 1. რეკლამა ქალების რადიოზე. დაისონის და 1000 ლარიანი ვაუჩერის მოგება მარტივია. შეიძინე ველა სტიკერიანი პროდუქცია სუფთა სახლსა და სააფთიაქო ქსელებში. გადაფხიკე და გააგზავნე კოდი. ყოველი მე-1000 მომხმარებელი გარანტირებულად იგებს დაისონს. მოიწვიე მეგობრები, დააგროვე ქულები და დამატებით მოიგე 1000 ლარიანი ვაუჩერი. იჩქარე, აქცია ძალაშია 1 მაისამდე. კვების რჩეული ობიექტები, სამუშაო დასასვენებელი და საბავშვო სივრცეები ყველა ასაკის ადამიანისთვის. იდეალური ადგილი სამეგობრო და საოჯახო შეხვედრებისთვის. ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე შენი სრულყოფილი დასვენებისთვის. მისამართი: ვეგუას 3A. ურბანიკის ახალი პროექტი ურბანიზიური საქართველოს ბანკის პარტნიორობით გთავაზობთ ბინებს ქალაქის ცენტრში, ბზიურის პარკის მიმდებარედ, სადაც ირგვლივ ყველა საჭირო ობიექტი და დაწესებულება 5 წუთის სავალზეა. ბზიურის პარკი, ჩოგბურთის კორტები, ფიტნეს კლუბი. დაგვიკავშირდით 2 31 88 88. ინოფისის ბიზნეს ცენტრები ურბანიკისგან თბილისის სხვადასხვა ლოკაციაზე გთავაზობთ საოფისე ფართებს 20 კვადრატული მეტრიდან 10,000 კვადრატულ მეტრამდე. დაგვიკავშირდით 2 31. რეკლამა ქალების რადიოზე. 2 31 88 88. ქალების რადიოს წარმოგიდგენთ ურბანიკი. FM 93 და 1. ოჯახის, ურთიერთობების და საზოგადოების მთავარი გამოწვევები. და მისი როლი ჩვენს ყოველდღიურობაში. შეხვედრა ფსიქოლოგთან ქალების რადიოს ეთერში. დავბრუნდით ეთერში თქვენ და უყურებთ გადაცემას შეხვდი ფსიქოლოგს, ჩვენი სტუმარი გახლავთ ფსიქოთერაპევტი ელენე ჯაფარიძე. ვისაუბრეთ ვცლად პრინციპში წოდებულ PTSD-ზე და სანამ დაუბრუნდებით ისევ ამ თემას, ერთი გზავნილი შემოვიდა ჩვენი მსმენელისგან და მინდა რომ გავაჟღერ.
ჩემს შვილს აქვს ჩემი დაკვირვებით დეპრესია, ასე გვწერენ, მოულოდნელად დაიწყო ეკლესიაში სიარულის შეწყვეტა მეგობრებთან ურთიერთობა, ეკლესიიდან დაბრუნებულიც აგრესიულია, ვერ ვეხმარებით, ვერ არ უსმენს არავის, მისთვის ყველაფერმა დაკარგა აზრი, მხოლოდ გარდაცვალებაზე და გარდაცვალებაზე საუბრობსო და როგორ შეიძლება რომ დავეხმაროთ, იქნებ დაგვაკვალიანოთო. ხო, როგორც რეზოლი საკითხია და მაგ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სპეციალისტის აუცილებლად, თუმცა არა მარტო ფსიქოლოგის, არამედ მედიკამენტოზე ამ შემთხვევაში ფსიქიატრთან ვიზიტი არის აუცილებელი და შემდგომ, საუკეთესო ვარიანტი ფსიქიატრი, ფსიქოთერაპევტი ერთობლივად. ნახე, გარდაცვალება, ეს არის უბრალოდ რელიგიური ტერმინი და ეხლა ჩემი პერსპექტივიდან ადამიანი საუბრობს სიკვდილზე და მოდის გარკვეული აზრები სიკვდილზე. ნიშნავს, რომ მე აქ და ამჟამად ყოფნა აღარ მინდა. რაღაცა ისეთი ხდება ჩემში, რის გამოც ჩემთვის ძალიან რთულია გავჩერდე აი აქ. ანუ ეკლესიაში დაიწყო გარკვეულ აქცევასაც შეიძლება ნიშნავდეს აქ და ამჟამად მდგომარეობიდან, რომელსაც თავისი მიზეზი აუცილებლად ექნება და თავისი ახსნა, მაგრამ მთავარი არის სულად შეთავაზოს და ჩაუტარდეს მედიკამენტოზური მხარდაჭერა. კი, და ასეთ დროს პირველი რაც უნდა გვახსოვდეს და არასდროს უნდა მოგვერიდოს, ეს არის ფსიქიატრთან კონსულტაცია და ფსიქიატრთან ვიზიტი, ხო? ეს თემა ტაბუირებულია სამწუხაროდ, ჯერ კიდევ. იცი რა, აღარ არის ისეთი ტაბუირებული სხვათა შორის, რაც უფრო მეც საუბრობთ ამაზე, მით უფრო გასაგები ხდება ეს თემა. და ჩვენ უბრუნდეთ, ბევრჯერ ახსენე ელენე მხარდაჭერა მოსმენის ნაწილის და მოსმენის მნიშვნელობა გაზიარების თუნდაც ხო და ამ ტრაუმულ გამოცდილებაზე საუბრის. რა უნდა იცოდეს ადამიანმა, რომელსაც ახლობელი ჰყავს ასეთი გამოცდილებით, რომელმაც გამოიარა ძალიან ტრაუმული წარსული და ისტორია. უდგეთ სწორად გვერდით. პირველი. აუცილებლად უნდა ვკითხოთ ადამიანს, მას რა უნდა. როგორ ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენი თავიდან გამომდინარე ვაკეთებთ ხოლმე გარკვეულ ქმედებებს. ხო, რომ აი მე როგორც მომინდებოდა, ისე მოვექცე. რაც ხო, ანუ მე გასაგებია. მაგრამ ხშირად ეს არის ხოლმე პროექცია და ხშირად შეიძლება აღმოჩნდეს აცდენა, იმიტომ რომ მე როგორ მომინდებოდა, როდესაც ვფიქრობ ძალიან ისეთი სტაბილური მდგომარეობიდან, სადაც არ ვარ არც იზოლირებული, არც დეპრესიაში, არც რაღაც სუიციდალური აზრები არ მაქვს და შემიძლია რაციონალურად აზროვნება, ჩემი ფანტაზია ამასთან დაკავშირებით შეიძლება იყოს ძალიან განსხვავებული იმისგან იმ მომენტში იმ ადამიანს რა უნდა. ამიტომ პირველი კითხვა ყოველთვის არის ხოლმე, რომ მე რა შემიძლია შენთვის? შენ რა გჭირდება? შეიძლება მივიღოთ პასუხი, რომ არაფერი მე არ მინდა და ძალიან ხშირია ხოლმე. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ადამიანს მართლა არ უნდა. უბრალოდ იმ მომენტში არ იცის. შეიძლება ძალიან მაღალი აქვს სირცხვილის განცდა, იმიტომ რომ იმ მომენტში უცებ იგრძნო, რომ დანახულია. დანახულია და როგორადაც არ უნდა მიილტვოდეს მთელი ცხოვრება ადამიანი დანახულობის განცდისკენ, რა წამს ეძლევა ეს განცდა იმდენად უჩვეულო და უცნაურია ხოლმე, რომ შემდგომ იმალება, ან განარიდებს სხვებს. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ეგეთ დროს არის, რომ ადამიანს ვეუბნებით, რომ ოკეი, მე მაინც აქ ვარ. ანუ შენთან ერთად ვარ და შენ როცა მოგინდება ან დაგჭირდება, მე აქ ვარ. და ეს აქ ვარ. შეიძლება მე არ გამოვიყენო, მაგრამ უკვე ვიცი, რომ მე მარტო არ ვარ, ხო? და თუნდაც აი იმ ოთახში, სადაც ბუდობს ეს ჩემი ტრაუმა, მე შემიძლია რომ მარტო არ ვიყო ისე შევაღო კარი. მე შემიძლია ჩუმად ვიყო, ანუ შეიძლება შევთავაზო, რომ თავარი არის, რომ ჩვენ ადამიანს არ მოვახვიოთ ჩვენი აზრები, რომ ეს ყველაფერი გაივლის, ყველაფერი კარგად იქნება, ეს ძალიან ტოქსიკურია, ეს ყველაფერი კარგად იქნება. იმ მომენტში, როცა ხარ ცუდად, შენ არ გჯერა, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ყველაზე ნაკლებად გჭირდება მაგის გაგონება. საერთოდ არ გჭირდება მაგის გაგონება. აბსოლუტურად სხვა რაღაცის გაგონება შეიძლება გჭირდებოდეს, ან საერთოდ არაფრის გაგონება გჭირდებოდეს და უბრალოდ გინდოდეს, რომ შენ თქვა, რომ აი ყველაფერი საშინლად არის. აი ამოდ შენ თვითონ გაგიჩნდება გარკვეული სივრცე გონებაში, რომ იცი რა, აი დაიცალა ეს რაღაცა
და ხო, შეიძლება. ადგილი არის უკვე იმისთვის, რომ რაღაც უკეთესი იყოს, რაღაც საელსიამოვნო იყოს. ეს განცდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოვიდეს. და ბოლოს ჩვენი საუბრის პრინციპში შევეხეთ უკვე ამ თემასაც და სწორედ ახლაც ამაზე ვსაუბრობდით, მაგრამ მაინც იმ ადამიანებს რომ მიმართოთ, რომლებიც ახლა გვისმენენ და გრძნობენ ან ფიქრობენ, რომ სწორედ ტრავმულ გამოცდილებასთან აქვთ საქმე. რითი იწყებენ? პირველი აღიარება ვთქვით, რომ არის მალვანთების და ვთქვათ, რომ ხო, მე რაღაცა მძიმე გამოვიარე ცალსახად. ან შეიძლება მე არ მახსოვდეს ზუსტად რა გამოვიარე, ან ვერ ხვდებოდე მძიმეა თუ არა, მაგრამ ის რომ მე თავს არ ვგრძნობ კარგად, იყოს ლეგიტიმური იმისთვის, რომ მე მოვითხოვო მხარდაჭერა პირველ რიგში, ეს არ არის სისუსტესთან დაკავშირებით, აბსოლუტურად ყველა ადამიანის ცხოვრებაში დგება რაღაცა მომენტი, სადაც ის შეიძლება ვერ იყოს იმ რესურსით, სადაც რაღაცას თავისით დამოუკიდებლად გადააგორებს და გადაივლის, ხო? ეს არის ძალიან ადამიანური, ანუ საზოგადოებას უყვარს სიტყვა ნორმალური, ანუ და უყვართ ხოლმე ნორმალური, არანორმალური. მე ვიძახდი ადამიანური, ანუ ყველაფერი რაც არის ადამიანური, არის ნორმალური, არის ბუნებრივი და ბევრად უფრო უცნაურია ხოლმე, როცა ადამიანებს რაღაც არ ადარდებთ, ვიდრე როცა ადარდებთ რა. ადამიანად ქმნის დარდი. ადამიანად ქმნის სევდა, მაშინ შეგიძლია სხვასაც გაუგო და სხვასაც დაუდგე. ამიტომაც მე არ შემეშინდებოდა PTSD-ი. გამოსავალი არსებობს, რაც თავარია, ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ყველაფრიდან ყოველთვის, როდესაც ჩვენ სწორ რესურსებს მივმართავთ და გვინდა აქედან გამოსვლა, გამოსავალი მანდიდან არსებობს. და ჩვენი საუბრის ბოლოს გვწერენ ემიგრანტი ვარ, საკმაოდ მძიმე გამოცდილებით, მაქვს ყველა აღნიშნული სიმპტომი, აქ ვერ მივალ ფსიქოლოგთან, როგორ მოვიქცე დამოუკიდებლად, როგორ დავეხმაროთ, თავს ვისაუბრეთ ამაზე ვცლად, მაგრამ ერთი აი სამი რჩევა მაინც რომ მივცეთ, რითი დაიწყოს ადამიანმა, რომელიც შორს არის და ონლაინ ჩაერთოს ფსიქოლოგს, ქართველს. ნუ თუ ამის შესაძლებლობა არის და იცი რა არის? არიან საქართველოში ძალიან კარგი პროფესიონალები ვალდებულებას არიან რომლებიც არიან ახლა სასწავლო პროგრამებში და მაგალითად სწავლობენ არიან სტუდენტები რომლებსაც ბევრად უფრო დაბალი ჰონორარი აქვთ ვიდრე ვთქვათ ვიღაცა ვარსკვლავებს რომლებიც ძალიან ბევრი წელი არიან ამ სფეროში მაგრამ ეს ადამიანები მუშაობენ სწორად კარგად და თუნდაც გაზიარების ამბავში ძალიან სერიოზული რესურსი შეიძლება არსებობდეს ამისი და მეორე კონტაქტზე იყოს იმ ადამიანებთან, ვისთანაც აქვს ურთიერთობა და შესაძლებლობა, რომ იყოს დატეული, ხო? და ემოციური ნდობის ფაქტორი. და თუ რაიმე ტიპის ჭერო ოჯახის ექიმს შეუძლია ამის ყველაფრის უზრუნველყოფა. მე ხარ ვიცი ეს ადამიანი სად იმყოფება, მაგრამ ოჯახის ექიმთანაც ამაზე საუბარი, ვფიქრობ, რომ წინ გადადგმული ნაბიჯი იქნებოდა. კი, ნამდვილად. ყოველთვის არის სივრცე, რომ ვიზრუნოთ საკუთარ ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე და გავხდეთ უკეთ, არა? ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენი სტუმარი გახლდათ ელენე ჯაფარიძე. მე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით.